Exacto, estoy muy bien. Para que estoy seguro que va a ser una estancia de hotelería fantástica. La versión es especial, es como España, como país. Mucha, digamos, admiración. Muchas gracias. Un placer para nosotros. Muchas gracias. Dile que para mí es un placer estar aquí, la evolución del país. Déjanos un placer en nuestro trabajo de juicio de Celestín, por favor, de sacar todos. Y que nada, que le deseo todo lo mejor en su responsabilidad. Pero una responsabilidad bonita, ¿no? En... როგორც ლეგენდარული ფეხბურთელი გარდაინიშნა, ყველასთვის ცნობილია, რომ ფერნანდო ვარ ერთ-ერთი საუკეთესო კაპიტანი, გარდაინიშნა ძალიან მნიშვნელოვანი, არის ძალიან კარგი მენეჯერი და ყველასთვის ცნობილია, რომ ესპანეთის ნაკრების ბოლო დროინდელი წარმატებები ამ კაცთან დაკავშირებული ის იყო კურატორი ნაკრების და შესაბამისად შექმნა სისტემა, რომელმაც ესპანეთის ნაკრებს ანახული წარმატება მოუტანა. ბუნებრივია, ამ პიროვნების ვიზიტი საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანია, მისი გამოცდილების გაზიარება ყველა ქართული კლუბისთვის ალბათ ძალიან დიდი საქმეა და ძალიან კარგია, რომ საბურთალოს მოწვევით ჩამოგზავნდა ბატონ ფინანდეირო. უკვე ცალსახა ჩამოყალიბდნენ ისინი ერთობლივი პროექტები ექნებოდა, ეს უკვე კარგახანა, ეს პროექტი მიმდინარეობს. მადრიდის რეალთან და ესპანურ ფეხბურთთან ურთიერთობა საბურთალოს დიდი ხანია დაწყებული აქვს და ეს პროექტი გაგრძელდება. მარა გამომდინარე იქიდან, რომ ფინანდეიროს და საერთოდ ესპანური ფეხბურთის ასულავების გამოცდილება ძალიან წარადგება ქართულ ფეხბურთს, ჩვენ ვცდილობთ, რომ არა საკლუბო დონეზე მოხდეს ეს თანამშრომლობა, არამედ ფილიანტ ქართულ ფეხბურთს წარმოადგენს ეს გამოცდილება და ამ ერთობლივ პროექტებზე ვისაუბრებთ. სწორედ ამიტომაც შეხვდებიან ფედერაციის ხელმძღვანელობას და დარწმუნებული ვარ, რომ ის გამოცდილება, რაც ამ პიროვნებას აქვს, ის ურთიერთობები ფრიად წარადგება ქართულ ფეხბურთს და ფედერაციის ახალ ხელმძღვანელობასთან ერთად ერთობლივ პროექტებზე ჩამოყალიბდებიან. ამით მოიგებს როგორც კონკრეტულად ის კლუბი, რომელთანაც სტუმართ იმყოფება, არამედ ძალიან ქართული ფეხბურთი. ვიზიტარ ამიგოს? ანუ მიზეზი ჩემი საქართველოში ყოფესა გახლავთ სწორედ მონახულება მეგობრების, რომლებიც მოყავს საქართველოში. Tenía un compromiso personal de hace un año de visitarlos. დიდი ხანია უკვე ეს ვიზიტი იყო შეთანხმებული და ვიყავი შეპირებული, რომ აუცილებლად ჩამოვიდოდი საქართველოში. Y que da gusto hablar con gente que tiene tanta pasión por el fútbol. Და ძალიან სასიამოვნოა ნუა იმ ხალხთან საუბარი, რომლებიც არიან ესე აღკინებული ფეხბურთით. Gente que lleva mucho tiempo haciendo un gran trabajo. ხალხი, რომელიც წლების განმავლობაში გულისხმობ ამ საქმეში ჩართული. Que nada, que estoy encantado de estar en Georgia. Vamos a estar dos días de visita a amigos y vamos a ver todo lo referente al fútbol, ¿no? que nos gusta, ¿no? Pero que en principio un placer estar aquí. დასწრისათვის მართლა ძალიან სასიამოვნო, რომ საქართველოში მოყვები, მართლა ძალიან მცირე ხნით, სულ რაღაც ორი დღით, მაგრამ ყველაფერი ეს იქნება დაკავშირებული ფეხბურთთან. Agradezco al ministro su recepción, su cariño y la bienvenida. Და მადლობი და გადაუხადო ბატონ მინისტრს მისი მიღებისთვის და რა თქმა უნდა მისი ესეთი გადაცემის ფეხბურთის გადაცემისთვის. La selección, ¿no? Yo estaba 4 años, no hace mucho tiempo hemos estado por aquí. Georgia siempre un país que tiene muy buenos jugadores, siempre un país que en sus últimos partidos pues Alemania con un resultado muy corto, que siempre es muy difícil ganar y es un fútbol y una selección competitiva que saben competir y que siempre ponen en dificultades a todas las selecciones. ხანო რამოდენიმე წლის წინ შეხვდით ნაკრების თამაშის დროს, ანუ ესპანეთ საქართველოს თამაშს გულისხმობდა ალბათ და მართლაც არის ისეთი გუნდი, რომლის მოგებაც არის რთული და ქმნის საკმაოდ დიდ წინააღმდეგობებს, ანუ ინფორმირებული ვარ მის შეხვედრასთან დაკავშირებით, ანუ გერმანიასთან და ზოგადად არის ნაკრები, რომელსაც აქვს საკმაოდ კარგი მომავალი. Que un placer y que nos vemos todos días. Se ha gustado mi tanto, gracias. Nos vemos mañana. Thank you very much.